ვიღაცამ დაგვიწერა ჯიპ გრან ჩეროკე, სადაც თუ გავა უზარმაზარ ტალახში სნოურანერში და 1000 გამომწერი ჩემზეაო. დავაეც მაო მიეხმაეთ ადამიანს 1000 გამომწერი უეჭველი გვინდა ამ ვიდეოზე. ასე რომ გამოიწერეთ არხი. ეს არის ჩვენი ჯიპ გრან ჩეროკე. ნუ ზუსტად არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ჯიპ გრან ჩეროკეს ამსგავსებ მე პირადად ვიცი რომ 4-დან 0 ძრავზეა. იმიტომ რომ აპგრეიდებში ვნახე, რა თქმა უნდა ხიდები ჩართულია, იმიტომ რომ ხიდების გარეშე საკმაოდ რთულია ასეთ ღრმა ტალახში გასვლა. ჯერჯერობით კარგად დავიწყეთ, ხო არ გადაო. ჩემი ცოტა მანქანა ჩაჯდა შიგნით. ცუდი დეტალი ის არის, რომ აბაროტებს კარგავს. ეს რო დიზელის ძრავზე იყოს და შედარებით უფრო მეტი ნიუტონები ქონდეს, უფრო კარგად წაიღებდა წესით, იმიტომ რომ ნუ ნიუტონ მეტრები გაწევის ძალასთან ასოცირდება. ასოცირდება კი არა, ეგ არის. და ჯერჯერობით იდეალურად გავდივართ იმენა. არანაირი პრობლემა მანქანას არ ექმნება. ოი, დიმიდი, უი, ხიდი არ ამქონია ჩართული, მე ვაპატიეთ. ანუ აი აბაროტებს შიგადაში კარგავს ხოლმე რა, ანუ რაღაც მომენტში მატორს დასვენება სჭირდება და მაგის გამო, მაგრამ არა. ანუ ჯერჯერობით მაინც კარგად არ თმევს თავს და ოდნავ და გავედით.